გამარჯობა მეგობრებო, მე ახლა ვითამაშებ, მე ვარ ახალი იუთუბერიც არ ვარ, მაგრამ ვითამაშებ, ჩემი სახე არ გამოჩნდება. ვითამაშებთ ახლა Roblox. მოდი გავიდეთ. რა ვითამაშოთ? შემდეგში ავითამაშოთ, დამიწერეთ კომენტარებში და მალე იქ და იმას გეინდ რა. ეხლა შევიდეთ ჩვენ Roblox-ში და მერე ხვალ შევარ FC Mobile-ში რა და განახებ ჩემ გუნდს რა ვითამაშებ ხანდახან, იმიტომ რომ მეორე კვირა მაგ დასვენება და შემიძლია ბევრი ვითამაშო რა. მოდი ახლა ჩვენ ვითამაშოთ, ჩემი საყვარელი ტური ამაში არის რეალისტური, მაგრამ ეს არ მინდა სხვა ვითამაშოთ, მოდი. მოდი მაგალითად აი ეს ვითამაშოთ, ეს არის მანქანებზე და სახლის საწყობაზე, ძალიან მაგარი ვარ, ძალიან მაგარი მანქანები მყავს, ჩემ კლასელსაც ყავს მაგარი მანქანები. აი შევიდეთ ახლა. როგორც ხედავთ, შევდივართ ჩვენ და ჩემი სკინს ხედავთ. აი ახლა გავიჩენ მე ჩემ ყველაზე მაგარ მანქანას. ანუ მანქანებს არ ვყიდულობ, რადგან ფულს ვაგროვებ და მერე ვიკიდი მაგარ მანქანას რა. ანუ ძალიან მაგარი მანქანა მყავს მე ამაში დათრეული. მოიცა განახოთ ეს არა და ხო, აი ეს ძალიან მაგარია. ნახე როგორ, ანუ ამითი ვატუნინგებ. არა მაგით არ მინდა. მოდი და ძალიან მაგარი ხმა აქვს. დაქრის, ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. მოიცა ცოტა ხმას ჩავწევთ. იმედია კარგად გესმის ჩემი ხმა. მე ახლა ვიდეოებს ვიგებ, რადგან დავდო YouTube, ანუ გიყურო თქვენ და ისე ამოონ ჩემგან რა. ანუ ძალიან მაგარია. არა, ეს საღამრთებზე არ ვერ ადის. ოპა. სახლში ახლა უნდა გავჩნდე. ტელეპორტს გავაკეთე, მანქანა იქ იყოს, შემდეგში გავაჩენ. მოდი ავიღებ ახლა ბურთს, ძალიან მაინტერესებს რამდენი მაქვს და მე მომდის მანქანა. მინდა 2900, შეიძლება ცოტა გამაკლია. ძალიან ცოტა არა. შეიძლება მე მალე დაგიმშვიდობოთ, რადგან წავიდი სახლი მოვხოდოთ ახლა. წავიდით. სახლი გვაქვს გასაკეთებელი. აი სახლი გავაკეთოთ ახლა. კაი, ძალიან ბევრი დროც არ გვაქვს ჩვენ. ახლა ვიდეოს ისე ვიგებ, რადგან ვითამაშო გავერთო მეც, თან ხვალიდან დასვენება მაქვს ორშაბათია, არა ხვალ კვირა, ორშაბათიდან დასვენება მაქვს, რადგან ანუ არ დადგები სკოლის არ დადგები მეწყება რა და ხვალაც გადავიგებ ვიდეო, ოღონდ შევალ FC Mobile-ში ვითამაშებ და გავერთობი მეც ძალიან ბევრს რა. აი გარეთ ესე გავარ. აი ვიყიდი რაღაცეებს ახლა. ფული 1,800,000 რაღაცა დამჩა. ჩავიდით ქვემოთ. ეხლა ვიყიდით ქვემოთ ყველაფერს. აი ქვემოთ დამჩა რაღაცეები. ქვემოთ ვერ ვაკეთებდი, იმიტომ რომ სახლს არ ვაკეთებდი ხოლმე რა. ანუ რაღაცეებს მანქანებს ვყიდულობდი, ფულს ვაგროვებდი ძალიან დიდი ხანი და ჩემ მეგობარს აი ის გავაკეთე ახლა, ანუ ის კინოთეატრი და ისინი რო არის, აი გავაკეთე ახლა მე რა. ანუ ძალიან ბევრი ფული მაქვს და ყველაფერს კიდევ შესაძლებელია. ძალიან ადვილად ვყიდულობ რაღაცეებს. უბრალოდ ძალიან ბევრი ფული მეხარჯება, მაგრამ ეს არა უშავს, ჩვენთვის პრობლემა არა, როგორც ყოველთვის და კომენტარებში ვინც დამიწეს რამეს, იმას დავალაიქებ რა, დავალაიქებ გამომწერ არხს. ან ჩემი კლასელი თუ უყურებს ამას, მაშინ მაგას ვისნობ. იმედი ანახავს ამ ვიდეოს, ჩემი კლასელი. ნუ თქვენც ნახეთ, პრობლემა არა. ძალიან გამიხარდებთ თუ ნახავთ და ლაიქებთ ვიდეოს. აქ რამდენი რაღაცა მაქვს საყიდელი. კაი მეგობრებო, ახლა ჩვენ გადავიდეთ სხვა ტურზე, მოდი ვითამაშოთ სხვა ტური. გავიდეთ და ვითამაშოთ სხვა ტური. ეს Roblox-ი ხანდახან მიჭიდავს ხოლმე, თუ გამაგდო არ შეიმჩნიოთ. აი რა ვითამაშო. რა ვითამაშო. აი რა ვითამაშო. ახალ ტურებს ვერ ვითამაშებ, იმიტომ რომ არ მინდა და აზე არ ვარ თამაშის. კაი, გემშვიდობებით და ხვალ აუცილებლად დაგიბრუნდებით, იმიტომ რომ ახლა ძილის დროა და რავი რა. კაი, ნახვამდის. მოიცა. რატომ მიჭიდავს? მოიცა, აბა რომ მევქნოთ. ნახვამდის.